ჩვენ დღეონელი გაცემა კარგი პოეტის ჯან სუხჩარგვიანის ლექსით დავამთავროთ, სახუმარო ლექსით. იქნებ თაკო მამამის მაინც დაუჯეროს. ეს ლექსი სახუმაროა, ეკვიმატიკაცი იყო თხოვნებული ჯან სუხჩარგვიანი. ლექს გიტოვებთ, მცირე ლექსი არ ვიცი თუ არა შენ ეს ლექსი. ჩვენ კი გემშთობით, მე კი არ გემშთობებით, მე გადავდივარ სამ დეკოზე და ჩვენ ხვალ შეხვდებით ერთმანეთს დროებივე ეთერში. აბა ლექსი გაუშვათ ამ ჩვენი ჯან სუხჩარგვიანის. ასე გითხრა შევარნაძემ ტრიბუნაზე შემდგარმა, შეხვალთ დედა მოკნება თუ არ შეხვალთ დედმამა. მამა შემეცოდაო. დედა მაინც მიჩოულია. მამა შემეცოდაო. აგინდა გამო.